Parlamentis განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ ხელოვნების სასახლეში სამუშაო შეხვედრა გამართა. Საუბარი შეეხო წინა წლებში იუსტიციის სამინისტროსა და ხელოვნების სასახლის თანამშრომლობას, ასევე მუზეუმის სამომავლო გეგმებს. Ქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ქალბატონ თეატ ულუკიანთან, რომელსაც ჩვენს მუზეუმთან ურთიერთობის საკმაოდ დიდი ტრადიცია აქვს. ის არაერთხელ დაგვხმარებია ჩვენ ამა თუ იმ იურიდიული საკითხის მოგვარებაში და ის ჩვენს მუზეუმს და ჩვენს კოლექციებს იცნობს. დღეს დაათვალიერა ჩვენი მუზეუმის საცავები, არაერთი საინტერესო არქივი თუ კოლექცია. ვილაპარაკეთ მუზეუმის განვითარების გეგმებზე, მან მოგვისმინა ძალიან საინტერესო იდეები.